მანამდე კი გავიცნოთ გურჯაანელი მშრომელი ბიჭი. რა ქვია? ლევანი. გვარი? ყანდიაშვილი. სასიამოვნოა. საიდან ხარ? კახეთიდან, გურჯაანიდან. აი, ხარ. სოფელში ბევრია სამუშაო და ამის არ ვიზარებ ხოლმე და ბებია პაპას ხშირად ვეხმარები ხოლმე. მღერი ყველგან, სადაც შეიძლება რომ ადამიანმა იმღეროს, მაგალითად მუშაობის დროს ხშირად მღერი, მაგრამ როგორც ასეთი პროფესიონალური გამოცდილება არასდროს არ მქონია. სულ ვენახში ხომ არ იმღერებ? ნინა არის ჩემი პირველი ფანი, სულ გადაკიდებული მყავს და სულ მეუბნება რომ იმღერე, იმღერე. შანზ-ელიზე. და ეხლა X ფაქტორი აიჩემა. კარგი რა, წამოდი, თქვენც უთხარით რამე. წადე ბედი შვილო. მივალ, დავდგები სცენაზე, ვიმღერებ და ვნახოთ რა იქნება. გამარჯობათ. გამარჯობათ. სახელი? ლევანი. ლევან, საიდან ხარ? კახეთიდან, გურჯაანიდან. გურჯაანიდან. მე? ჯანზე. და ვისთან ერთად ხარ მოსული? ჩემი მეგობარი ნინა ურატაძე და ბებია და პაპა. ბებია და პაპა. რას შეგვისრულებ? A song for you. გისმენ. I've been so many places in my life and time. სტეფანეს მოეწონა. I've sung a lot of songs and I made some bad rhymes. You taught me precious secrets of our true love. All that nothing became my from when I was hiding. Yeah. Said I love you in a place when there's no special time. რა კაი ბიჭია. We were alone now when my love was over. Remember what I did. Singing my song. ბრავო! ამა შენგან ნამდვილად არ მოველოდი. პირველ რიგში იყო ჩემთვის მართლა უდიდესი მოულოდნელობის ეფექტი, რომ გამოხვედი კახელი ბიჭი ბებია პაპასთან ერთად და ესეთი შესრულება დამხვდა აქ. არაჩვეულებრივი ვოკალური მონაცემები გაქვს და ძალიან მუსიკალური ხარ და ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. მადლობა დიდი. ბებიას და პაპას მინდა უთხრა აი ესე კახურად. დედას გეფიცები, არანაირი შენიშვნა არ მაქვს შენთან და ძალიან მაგარი ბიჭი ხარ და რა თქმა უნდა კი. მადლობა. მე შენში ვხედავ X და ვამბობ, აი შენსავით პუტკუნა კის. მადლობა. საყვარელო, მე გეუბნები ნეს. მადლობა. მე გეუბნები გემრიელ კახურ კის. პუტკუნა კი, ბერძნული კი, კახური კი და მაგარი კი. შენ გაქვს ოთხი კი და გადასული ხარ შემდეგ ეტაპზე. ოთხი კით დახუნძნული კახელი ლევანი ბებია პაპას და ნინას გასახარებლად მიდის. მე უნდა ეხლა გამომხარე. უფ, რა კარგი იყო. კარგი იყო მართლა. და აბსოლუტურად მოულოდნელი, რაც მთავარია. გურჯაანელ ბიჭს ნამდვილად აღმოაჩნდა X ფაქტორი.